თავდაცვის მინისტრი გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში იმყოფება. ლევანი ზორია მაგდებურგში საბრძოლო მომზადების ცენტრში ქართული ქვედანაყოფის ავღანეთში გადასროლის წინაწვრთნას დაესწრო და გერმანელი გენერლებისგან სამხედროების მომზადების დონის შესახებ მაღალი შეფასება მიიღო. ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან ერთად იმ საპასუხისმგებლო მისიას, რასაც ჰქვია გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფა, რასაც ჰქვია წესებზე დაფუძნებული მსოფლიოს დაცვა და თავისუფლების დაცვა მომავალშიც კიცად გავაგრძელებთ. თქვენ ოვას უბებეკა ვიხარია რომ დღეს მინისტრს მასპინძლობთ 2014 წლიდან აქ ქართულ სამხედრო მოსამსახურეებს ვამზადებთ რომლებიც მაზარი შარიფში გერმანელ ჯარისკაცებთან ერთად უსაფრთხოებას იცავენ. 3 წლის განმავლობაში 800 ქართული სამხედრო მოსამსახურე მოამზადეთ. ეს ჯარისკაცები ავღანეთში ჩვენს გვერდით ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ რითვისაც ჩვენ ძალიან მადლიერები ვართ. მინდა გავიხსენო გერმანიის საკონსულოზე განხორციელებული თავდასხმა როდესაც საქართველოს შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებმა დიდი პროფესიონალიზმი გამოავლინეს. მათ დროულად და სწორად იმოქმედეს. ეს ფაქტიც გვიჩვენებს, რომ ქართული დანაყოფები იქ დიდ სამსახურს გვიწევს. მათ ამისთვის კიდევ ერთხელ ვუხდით მადლობას და წარმატებულ მისიას და სამშობლოში მშვიდობით დაბრუნებას უსურვებთ.